მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლო, გამარჯობათ, როგორც ზანდებით, ჰაი ხუი. სალამ. ჩვენი პროგრამა მინდა დავიწყო იმით, რომ ჯიგარი და ჯიგრის ყაურმა, აი ესეთი სააკაშვილის ეული. მიშისტური, კინძი ვიყავს სტოპრო. ჩემი კუჭინიო. დავაკუმბარავე. პასტის გული ვერ მოიგო. თლიზე. თლიზე. გადავაფრინე ამერიკაში, შუტკა თქვი ვიზე გახარიაზე. აჰა. გახარიამ არამც თუ ჩვენი მოწვევა, ჩემი მოწვევა მიიღო, არამედ საერთოდ კომენტარი არ მისცა პოსTV-ს კამერას. აჰა. და ნუ იმედმა უთხრა, რომ ფეხებზე კიდე არ მოგიწევთო. ჩვენი ტელევიზია და ვიზე. გახარიამ თქო ჩირკში ვზივარ, ვერ ვინ მოვა ჩემზე და. ხო, ხო და ნუ ვიმეორეთ, მაგრამ ნუ ახლა აზრი არ აქვს, უნებრივია. ბევრი რაღაც შეიძლება მოიმეზოს და არ მისასვლოთ, როგორც იმეზეზებს კოკაინზე ხო უნდა გაიკეთოს ისა რა ქვია, როგორც თვითონ ამბობს. ტესტი ჩაიტაროს და არ ჩატარებას ხო, როცა მინდა მაშინ მივალ. ეხლა თუ მივიდა ერთ თვეში, რა თქმა უნდა, ეხლა არაფერი არ იქნება, ხო? კარგი. ხო და არ მოდის. არ მოდის. გუშინ ხო თქვი მე, რომ ჩემი პროგნოზი ეგეთ იყო გამორიცხული, რომ მოვიდეს. ხო, აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ ზუსტად იცის, რომ აქ ელოდება ის შეკითხვები, რომელზეც პასუხი არ არსებობს. ლეგიტიმური პასუხი. ლეოპოლდ, ვიხადი, ვიხადი, კარგი პასუხი არ არის. ბატონო, დაახლოებით ჩვენ კი ვიტყვით ამას, მაგრამ ნუ კაი. რა ხდება ბაჩო შემოსვლამდე, რას ამბობდი, ვინ დააბრუნესო, სად დააბრუნესო? დიდი დაბრუნება. დიდი კამბექი გა. დიდი კამბექი შედგა ქართულ სოციოლოგიაში. მართლა? დავით ბაქრაძე კლავ რეიტინგულ პოლიტიკას და სიაში ჩასვეს. ედისონ რასმერჩი მგაა. როგორც დადებითი 45%-იანი ხარდაჭერა აქვსო დავით ბაქრაძეს. ანუ ბიჭო, ეგ არის სოციოლოგიის ყველაზე ბნელი და ყველაზე მისტიკური მხარე, უფრო მისტიკური. იმიტომ რომ მაგალითად ეს კაცი ხო ბაქრაძე საერთოდ არ გამოჩენილა ბოლო ერთი წლის მანძილზე. გოგორის თავეჭილა შემოქმედი ის მაგაზე. ვაფშე არ გამოჩენილა. ძალიან სტაბილურად ხო იყო აქ რა ამ სიაში რა. მე რაღაც პატარა მონაკვეთი ამოაგდეს. საერთოდ 1%-იც აღარ ქონდა რეიტინგი და ეხა ისევ ეს პომპეზურად დაბრუნდა 55%. ხო ზღრაც რაღაც პერიოდ შეყვარებული ვარ გელაპარაკება. ეგრე დაიკიდა ამ იმან რა რას ედისონ რას. ჩვეულები ედისონ რასმე შევა დააბრუნა და ენდიაიმ და აი რაიმ გააგდო. ბიჭო, ჩვეულებრივი ტედიბი არის რა და ეგეთი სტერილური კაცები მე ვაფშე ვერ ხვდები. ხო, ეგეთი სტერილური კაც მე ვაფშე ვერ ხვდები, როგორ შეიძლება ან მოწონების, ან თუნდაც ეგეთი ობიექტი. დაჟე, ბატონი გიგი წერეთელიც კი გაცილებით უფრო ქარიზმატიკი. ბევრად, გიგი ბოლო-ბოლო რაღაცაში გამაღიზიანებელი მაინც არის ვიღაცისთვის და ვიღაცისთვის ანუ ბოლო-ბოლო აგერ ბოლო კადრი იყო ეპიკური ტილო. როგორ ბანაობენ ქუთაისთან ახლოს და იგი არ ბანაობს, მაგრამ ფეხები აქვს ჩაყოლული და ჭუპალავს. ხო და ანუ ყოველას რეიტინგს ხო ხვდები რა, რეიტინგის მიზეზს, აი მაგალითად ბიძინა ივანიშვილის რეიტინგი რატო არ გამბე, კახი კავაძის რეიტინგი რატო არ გამბე. ყოველფერს აქვს რა საფუძველი რეალობა და რომც რაღაც მხრივ გრძნობ, ანუ გამოძახილია ეს რეიტინგი, რომ შენ გარშემო ხდება რა, ხო? აი ბაქრაძე ვის გარშემო ხდება, სად მოწონ? ეგეთი პარტია იყო ადრე, გახსოვთ ალბათ, ქრისტიან დემოკრატიული პარტია, რომლის ამომრჩეველიც არავის არ არავის არ ყავდა ნანახი. და რომელსაც NDI-ის ქართულმა ფილიალმა 10% დაუწა, 10% დაუწა. 12%, ანუ ქართულ ოცნებაზე მეტი, ესე იგი 2012 წლის არჩევნებში ქართულმა ოცნებამ რაღაცა ისეთი, რა ქვია, ფენომენალური ის გააკეთა, ხო, სერიოზული ბრძოლა მოიგო, იქ ქართული ოცნება იყო მესამე ადგილზე და მეორეზე იყო ქდმ. და ქდმ ბოლოს არ გავიდა, ვერ გავიდა, ბარიერი ვერ გადალახა. ხო, აი ქდმ იყო ეგეთი ჰოსტ, ანუ მოჩვენებითი, მოჩვენებებით ახსავსე პარტია, ანუ შეიძლება და დამზერა. ოპოზიციური, მაგრამ პროდასალო. შეიძლება და დამზერა ელექტრონულ მედია საშუალებებში, მაგრამ რეალურად არავინ არ იცნობდა ქდმ-ს ამომრჩევლს. ხო, მაგრამ მინ იყო კაცო პროდასალური. სად იყო პროდაქტი? არა, ეგრე პოზიციონირდებოდნენ, რომ ან სად პოზიციონირდებოდნენ თქო კაცო ეგრე? ტელევიზორში. ზოგადად ეგრე. ქუშეთში არ დარბოდნენ და ყაზბეგში და სვანეთში. სვანეთში და იმას არ ითხოვდნენ, რომ იმას აკანონებენო, ერთხელ ეთქორწინებას აკანონებენო. არა, არ მე რა. ამერიკის ელჩთან და იქ ესე მოდი გავხსნა ჩვენ ძველი, ძველი არქიული ვიდეო ამჯერად უკვე სააკაშვილის და რა ბალნოია კიდე ხო თქვა, თუ შეიძლება? ტყუბები არიან. Ну ара, ასე. მე ბოდიში. ეს ვიდეო რატომ არ მქონდა აქამდე ნანახი? არ ვიცი, ეს ვიდეო. ეს არის დაახლოებით იმ კალიბრის ვიდეო ხო გაქვს ნანახი? 1-6 წლის არის და მეორე 9 წლის. ტყუბები არიან. Ну აი ზუსტად ეგეთია რა, ის უფრო მაგარია. ადრე იყო ალბათ ძველთავის წარმოადგენლებს კარგად გახსოვთ.
ბატონ ჯუღელი კორესპონდენტი და იქ მასზე იყო ესეთი ანეკდოტი ხა, რომ თქვენ რა ქვიათ ია სპორტსმენებს ეკითხება, თქვენ ია დები ხართ? აი ეს იყო, მაგრამ ეს იყო რაღაცა თვითონ ხუმრობ და ხო კი, და ეს იყო რაღაც ბასნია ხო, იგავი, ანუ არანაირი დოკუმენტური მასალა, ეს კადრები არ არის, არ აღნახი და მიშა გვამარაგებს რა. გაუშვათ ადრესად მუშაობ. ბაკოჯეიხანში. ბატონო? ბაკოჯეიხანში. ბაკოჯეიხა, მაგრამ რომელი დამთავრდა და 2007-ში. ეს უფრო კვალიფიციური სამუშაო და ის იქ შეიძლება იყო. არა, ეგ პროპაგანდა გადიო. იქ რამდენს გიხდით? კონდა 900 ლარი. კაპიგებს. ასე გამო. ხო, იქ აკე 700 ლარი ხო? აკე. იჯო. აი მიდი და გააკეთე კომენტარი. აბა კარგად უნდა იხუმრო და მიდი გააკეთე. არა არა, შეუძლებელია, არა. მაგრამ ბიჭო, აი ეს არის უტიფრობა, რაც უფრო ვერ ამჩნევს. ის ვერ გაიგონა, დაიგე? არა, აქიც რა არის ყველაზე კარგი. სწორი, მართლა ეგ არის. ვერ გაიგონა 900-ზე არ დააფიქსირა. ჩვეულებრივი უტიფა, ანუ ამაზე გიმტკიცებს 900-ზე, რომ ეს არის მათხოვრული ხელფასი, მაგრამ 700-ი უკეთეს ხელფასი. ეს არის ფსიქოლოგიური ტერორი. ამ კაც რასაც უკეთებს. იმიტომ რომ დააყენა და ატკმევინა რომ ხო კაპიკები ქონდაო. კიო. და მე თვითონვე ეუნება რომ აქ უფრო ცოტა გაქოთ და ეს ხო კარგიაო და ამას ტელევიზორს აღებინებს და პროპაგანდისტვის იყენებს. აი შეფასებებია ბიჭო. ჩემ პირობებში 700-800 ლარი უკეთესი არის ვიდრე იქ იყოს 900. სწორია. და საღო ბრაც. საწყალი კაც დგას და მაგას ეუბნება რომ გადგას თავზე მაგ პერიოდის მიშა ტელევიზები და უთხარი აბა რომ აქ ვიღებ კაპიკებს რეალურად და იქ უფრო მეტი მქონდა. საღო, არა, ორივემ ძალიან კაი შეფასება დადეთ. მე ამიტომ არაფერს აღარ ვიტყვი. ანუ არ ესმის, გაიგე? საერთოდ თუ არესმის ვინ რა თქვა იქ? არესმის, ნუ პოსტა ის არა. ხო, არა, ეგეც კაია და ისიც, რომ ფსიქოლოგიური ტერორია ჩვეულებრივ. ალაპარაკებს, რომ 900 ხო უფრო ცოტა ვიდრე 700 და კიო. რატო არ არის? მიშას ჩამოსვლაზე ბევრი ლაპარაკეთ გუშინ და ამ კაცმა თქვა ყველაზე სწორად, გაუშვით შეიძლება ჩართეთ. როგორ დავა ჩემო, ბაბა? ისე მომა საგაჭი. Tu chiamai quale me? Sei quale me? Vieta venire, esci. Comino la sua uve. Vaga, io via, vai, caisce. Caisce, tu hai zizzini. Io ho caisce a scopili. Caisce a uvido. Davide, dai che dato, dato. Საათზე კარგატო აპარაკოს კაი სიცილი კაი საათზე ქართველია რა. მიშა დავარდავა ჩაიბოა ბაბუა მასე მოვაცაკაჭილა მაგ ლაპარაკს ხავ შენ რაღაცა საყვარელი კაცი არის აი ციცილიო შეძვარი მიოცა საათზე კაი შავიღვი და დავლიო ისე ციცილს მაყვალში გიშეჭამდა კაც ხო და ამას დაპატიჟებ და ამას დაპატიჟებ არა არა ამას ეწოდინება კაი ეხა ნიორწალის მუღამი არ მაქვს ა უფრო მაყვლის ხალხს ბიჭო, ბიჭო. იცი როგორ არის მანდ? კიდე რამე ვიდეო გააქვს? მე ერთი წამი, ერთი წამი მე მახსოვდა, რომ მიშა კონკრეტული თარიღი თქვა. კი. თქვა? მეც ეგრე მახსოვს, რომ კონკრეტული თქვა. არა, აი მე მახსოვს, რომ შენ მეუნებოდი არა. ჩემებამდეო თქვა. რატომ მახსოვს? აა, სწორია, სწორია. ანუ არ უთქვავს კონკრეტული, მაგრამ 2 სექტემბერს, 2 ოქტომბრამდე რომ უნდა ჩამოვიდეს, ეგ უეჭველია რა. ამ ვიდეოზე ერთ-ერთი კომენტარი ნახე სოციალურში. ამ ძალიან კარგი ადამიანზე. ეს იქნება ვიდეო, რომელიც ნახე ხაზარაძის ვიდეო, რომელიც ნახე, რომ როცა ბინა მოგწონდა, ბინის ფლობელს ფული ასესხე ძალიან დიდ პროცენტში, ვერ დაგიბრუნა და ბინა დაიწყო. აი სიტუაცია, ხო, გაუშვით. მარცხი ბადრიჯაფარის დას ეხა აქ რა ხდება? ძალიან აი რაცაც ვაბარებ ბადრირო ძალიან უხერხულად გრძნობს თავს. მამუკა მამუკამ თავ შინაგან ჯაგას გაუხსნა ხელფეხი და შეუბერო მოდი. მამუკას აქ სერიოზული პლასტიკა შენ ვერ დააკვირდი. ფრენკ სინატრა და გამახსენო მე ეგრევე ფრენკ სინატრა წარმოიდგინე ვისკის ჭიქით ხელში და ამას რო აკეთებს. კი, ეგ არის. არა, ვისკის ჭიქა და სიგარა ერთად. აკეთ მარლონ ბრანდო. მოკლედ, მოკლედ, მან როგორი დიჟენია, იცი რომ ამას მაინც აქვს პლასტიკა.
და მაინც შოუ ბიზნესი წარმოგგელა, იმიტომ რომ უკრავდა გიტარაზე და ასე შემდეგ. ეს ბადრი არ არის ეს კაცი. ბადრის ვაფშე პოლიტიკაც არ უნდა. ნელოში არ უნდა. ხისტი ბადრის. მე მომხდარი ბადრი. არ ახასიათ და არამედ იმითი რა ქვია. ფული შეუნდა უნდა. როდენს მე მოაზროვნე არის გაცოცხლებული. ხო და ამა ხო დაიწყო ცეკვა. და მე ხო ხო წარმომიდგენია. ეს ხო უკნა რომ ეხა შენი ჯერია ან ეგ იმას უკნა რა. ეხა სიმკი გაუ. ყველას ეგეთ გადაშენე საწუხაროდ ეგეთი ბიძერები. მე რომ თქვენ ხელა ვიყავი, მაშინ იყვნენ ეგეთი ბიძები რა, ქალაქელი ტიპები, რომლებიც ნუ ისეთები რა, ფული ნაშონი ქონდათ მოსკოვებში, იმაში, იმაში და რელაქსის დროს სამე რესტორანში ხო, რუსეთებში და სხვაგან, აი ესე ჯიგრულად ცეკვავდნენ რა. ანუ არა შალახოს, ხო, მაგრამ არა რაღაცა ბალნი ტანცებს რა. აი სადღაც შუაშია, ქართული რაღაცა ფოქსტროტი რა, მოდი ეგრე ვიტყოდი. აი ქართული ფოქსტროტის კლასიკური ბანკირული ციდალ დირექტორული ფოქსტროტის კლასიკური წარმომადგენელი არის. აი მაგალითად ასე იცეკებს ჭონია. კი. კი, სასახლე. ჭონი აი ასე იცეკებს, ხო? აი მოდი კიდე ერთხელ ნახოთ, აი ნახეთ ბიჭებო. ეს გადაშენდა ეგ სტილი ხო სხვა შორის. გაუშვით? ოქრიაშვილი როგორ იცეკებს? ნახე როგორ? ხეს რა არის ისი? Патрикс როგორ არის და აკოპნა. მადრე. ხოდა, მადრე როგორ არის, ცი? ცეკვა რო არის და პროსტა იძულებული ხარო რაღაცა რეაგირება მოახდინო და ვიღაცა რო ცეკვავს და რო გიცეკვებს რა, ძირთან მანდილოსანი. მანდილოსანი და შენ არ გინდა ცეკვა და არა. მე თახმები რომ შენ დედა. შენ მამუკაზე რა თქვი? კომენტარი წავიკითხეო. როგორი როცა ვიღაცის როცა ვიღაც ბინა გევასება დიდ პროცენტში ეს ხისს ვერაფერია და იჭრება და გიხარია და ბადრი არის როცა უცხო დაავადების დღეზე მიყვეთი არავის არ იცნობ და ნანა ეს ხარ მამუკაზე კიდე შეიძლება თვალმა ქალმა რომელიც არ გევასება არა უცხო ტიპთან ხარ დაავადების დღეზე და არავის არ იცნობ და მამუკაზე მეორე ვარიანტისა როცა ეფექტური 49%-ის სამგანაკვეთი ვიღაცას შეტენე. მაშინაც ეგრე იქნება. შეიძლება. ყოველჯერ პირად მაგას ვუჭერ პირადი მესიჯი აქვს ჩართული, რომ აი მაგას ვინ ციღებსო მომეციტო ეგრევე, რომ მაგას 49%-ა. ესე შეიძლება ხალხისთვის. ეხა სხვაშორის მამუკა ხაზარაძე არის ყველაზე კარგი ისეთი კონტენტი, რომელსაც ყველაზე კარგი არის ხუმრობა. იმიტომ რომ თავისით იმდენად გამარაგებს. Ну, მამუკა ხაზარაძეს ძე პოლიტიკური არც ამოწერილა, მაგრამ უკვე ჩაესვენა. რაც ამოიწერა, ისიც კი შავიდან ყლო უნდა დაიღო. კანიბალიზაცია მოხდა მისი ხმების გახარიას მიერ. იქ ჩავგდე კალძის და გახარიას შედარება და ყველაზე სიმპტომატური, ყველაზე ნიშური და ყველაზე ესეთი. ბატონო, გავუშვით. ხატმწერი ვიდეო არის, აი უცბად განახებს განსხვავებას, რა. გავიდა. თბილისის თბილისელების ეს ქალაქი თბილისის ვენი ქალაქი თბილისელების ქალაქი თბილისის თბილისის ქალაქი თბილისის თბილისელებს ქალაქი თბილისელებს თბილისელებთან და ამ ქალაქს თბილისელებს თბილისის მე ჩემი მე უბრალოდ ჩემთვის მე მინდა მე ჩემს ხო მე უბრალოდ მე ჩემ თავთან ჩემი მე უბრალოდ ჩემ თავის მე გავხდი ამიჭერ ვერ იმით მოუჯდებით მე ანუ კალაძე მახსენა თბილისი ქმევაჯერზე ანუ თავისი თავზე წინ ყველაფერზე წინ არჩევნების წინ განსაკუთრებით თბილისი არის დღის წესრიგში ვისაც რა უყვარს იმაზე საუბარი და გახარია აი ეს ძალიან მაგარია რა რომ პარტიას ქვია გახარია საქართველოსთვის სადაც თავად გიორგი გახარია მერობის კანდიდატად წარადგინა გიორგი გახარია ანუ ეს პარტია არის ყველაზე არაიდეოლოგიზირებული პარტია რომელიც დაფუძნებულია მხოლოდ პერსონაზე ეგეთი პერსონიფიცირებული პარტია გახარიას გახარია ანუ ხოლოდ და ყავს თავისი პაროდისტები. ხო. Ну აი, ოღონ სერიოზული პაროდისტები. ხო, ნახე მარტო მაღაზია იყო აპარატი. ხო. ხო და მე ჩემთვის. ხო, მარა, ну ეხლა ნელ-ნელა უკვე ეს ხიბლი კრისტალიზაციაც. ხო, ეს ხიბლი დაწყებულია და ის ბატონები და ქალბატონები, რომლებიც ოცნებიდან გადაყვნენ მაგას, ხო? უკვე რაღაცნაირად ეგენი ხო, აი ამ ხიბლის ვაშკაცურია. თვალებს უკრავს კრიზის მენეჯერია ტრალივალი მაგ ხიბლს გადაყვნენ და ნელ-ნელა ყავლი გარდის ნელ-ნელა კი არ ჩკაჩქარა უკვე და ხო რა ანუ ოცნების მუღამში გადაყვნენ უფრო და ხო ანუ როგორ არის აი გახარია მოწონდა ოცნებაში ეხლა ბიძინა ივანიშვილმა ცხადად თქვა რომ ეს არის მოღალატე და უყურე როგორ არის ამათ მაინც
ბიჭო აი უყურე რაღაც პიროვნული დაიჭირეს ამ ტიპში გახარიაში როცა ნუ ცხადია რა თქმა უნდა მოღალატეა რა თქმა უნდა მან ჩაიდინა გასარკვევია რატომ მაგრამ ძალიან ცუდი რამ ეს არის ღალატი და ვერაფერი ვერ გამოასწორებს ვერანაირი აბსურდული ახსნა რომ მე იმითო გადავდექი რომ იქ ესე დაჭერა არ შეიძლებოდა იმიტომ იქ უკან დაგხვია მან ევროპელებთან ევროპელებთან ურთიერთობის გამო უკან დაგხვია დაჭერამდე დაჭერამდე ვინ მიიყვანა ანუ ასე დაჭერამდე ვინ მიიყვანა ხო ვინ მიიყვანა მოდი ესე თქვა რატო გამოაკეტა იმიტომ რომ ავად კაი რა მოკლედ მე იმის მომინდა რომ ეს ხიბლი მას ანუ მხოლოდ პიროვნულ ეგრეთ წოდებულ ხიბლზე იყო მაგრამ პირდაპირ გეტყვითო პრემიერ-მინისტრის თანამდებობა ისეთია რომ დამატებით გძენს რაღაცე. მაგას ვამბობ, რომ გახარიას პოპულარობა გამბირობებული იყო ძლიერი გუნდით თანამდებობით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გახარიას 20 და გახარია როგორც თვითმარი ვერ აღმოჩნდა. პოპულარობა. ყველა პონჩი გაყვა ქართული ოცნების ინერციით. შალვა. და ეს ინერცია შეუძლებელი არის, რომ არ შენელდეს. აჰა. დრო ინერცია საყოველთვის ნელდება და სადაც უნდა გაჩერდეს. ხო, ინერციაც აღარ არის უკვე. არის ფანატიკოსებად ქცეული ფანების ჯერ არ არიან ფანატიკოსები, მაგრამ რაღაც განწირული ამბავი, მაგალითად იმედს ეუნებიან, რომ მოიწვიეთო და მე პირდაპირ გეტყვით, ჩვენთან რომ მოვიდეს ჩემთან, ხო? შეიძლება იმდენი რეიტინგი რა თქმა უნდა არ ექნება რაც იმედში. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ სოციალური ქსელით გაცილებით მეტი ადამიანი ნახავს ამ ვიდეოებს, ანუ ზომლად ბევრი და ხო მას უნდა ქართული ოცნების ამომრჩევლებთან და ჩვენი ტელევიზია ზუსტად ასეთ ხალხზე მუშაობს. გასვლა ამურჩევლებზე. Ну, უებარი საშუალება და ამბავი არის ჩვენთან მოსვლა და ну, თუნდაც ჩემი დამარცხება დებატებში. აბა, ერთი ძამი. ხო. ბარემ ამ თემაზე ვსაუბრობდით და მეც არ ვიცი კარგად, მაგრამ არ უნდა ჩანდეს ცუდი რა. WhatsApp-ის ჯგუფი ნახე. მითხარი? WhatsApp-ის ჯგუფი. აა, ჩააგდე? ეხლავე. ხო, ერთ უდაც WhatsApp-ში ხო რეკლამებია YouTube-ში. ეს აი ეს ვანო? აჰა. აბა წავით. გავუშვით. ხორებაში პირველად მაქვს ესეთ შემთხვევა, რომ მამუკა ხაზარას ვიყავ, რა შეგვისულეთ ბატონ მამუკა? რამოგვიმზადეთ? რამოგვიმზადეთ? ჩვენ ხარაც პოლიტიკური თემებია, ხა ჩვენი ძელი. აი ეს ვანო? ხო, დიდი არის რომ. აა, რაღაცა გადის უკაცრავად ეხლავე. გავუშვით. ხორებაში პირველად ომარ ნახე ჩუმად ვიყავი. წავიდა. განვითარდეს და თუ ოცნება არ წავიდა. ხო, ეს ქვეყანა ვერ განვითარდება. ამიტომ ისეთ სიმღერას ვიმღერეთ, რომელიც მეგრულად ნიშნავს წასვლას და ხო, გამშვიდობებას. როგორ არის მეგრულად წასვლა როგორ არის? ჩაშუაში მე სამეგრელოს. კაია. ისმეთ. ამ ქაზარს სამეგრელოს. ამ ქაზარს აშუა. ვერ გავიგე. სამეგრელოს რაშუაში ეთქმა რა ქაზარს. უბრალოდ თქვა აკას. Avaola toera vorera ava oriara არ არის საინტერესო გამო არა ვერაფერს არა თან უსმენოა ძალიან რა იმიტომ რომ ადამიანი უსმენოთ რომ ღერის ცოტა ხანი უნდა ღეროდეს ამ ტელეკომპოზიციას გამოაცხრა ნატკულ არა რატო ცდილობს ეს ტიპი ქულობას რა არ ვიცი არა ეს დამთავრდა მორჩა ეს ქულ ვეღარ იქნები კარვებში რო ხარ ნამყოფი ნაცებთან ერთად ხო ხარ ნაცებთან ერთად დაბუნებაზე მელიას ბაზელი კიდე მე მგონი რომ ცირედით ქულ შენარჩუნებული და იქამდე სანამ საბაბუაძე რჩება პარტიაში. აა, საბაბუაძე და გრიგოლ გეგელიაც, მაგრამ მაინც იცი რა არის, ნახე მარტივია რა. ნაცებთან ერთად რაიმე ტიპისგან მითუმეტეს ბოიკოტის რეჟიმში ერთად რო ხარ, ძო მორჩა. კულ არის სხვა პოლუსზე და შენ ხარ სხვა პოლუსზე რა. შანსი არ არის ბიჭო, ნაცებთან ერთად. სადაც ისხავთ პარტიაში გუბაზი და ხაბეიშვილი და მე ეხლა დავფიქრდი ედისონ რასმერჩიზე და საქართველოში როგორც ჯერჯერობით პოლიტიკურად განუვითარებელ ქვეყანაში კიდე მოსულა და ეგეთი რაღაცები. როდის დამთავრდება ამ ეს ვირიშულობა სოციალური კვლევებით? სოციოლოგიური კვლევებით.
ეს ხო არ შეიძლება. ეხა იძა რა ის ბაქრაძე ვინ არის მაგაზე პასუხის გამცემი რო ყველაზე მისაღები პოლიტიკოსი არის ბაქრაძე საქართველოს 50% ამოს მაგაზე და ბაქრაძის პარტიას ვაფშე დაიშალა იმით არა აქვს პარტია საერთოდ პარტია აღარ აქვს იმიტომ რომ გამოვიდა პარლამენტში ხო არის ხო ხო ანუ თავის პარტია ევროპული საქართველო აღმოჩნდა ყველაზე ფსკერი რო ამდენი ფული დახარჯეს და მიუხედავად ამისა გირჩმა ხო მაინც უკეთესი შედეგი აჩვენა. 33% დაუწერეს კოცებს, 25% დაუწერეს ნაცებს. ნუ კარგი, ნამუსი ხო საქონელია რა. რაღაცა ხო არსებობს აი ელემენტარული ხორი არ უნდა იყოს, ხო? 25. არ შეიძლება 25%, 33 იმას და. ბიჭო, რა ვიცი, თან მუდმივად ედისონ რასმერჩი არის იმ კატეგორიათა იმ ორგანიზაციათა კატეგორიაში, რომელიც უცდება, ქრონიკულად ცდება რა. და რაღაცა უნდა ობი არის შეცდომებს საშუალო. ბიჭო, რა არის? აი მე არა ვარ წინამდეგი ქალბატონებისა, ძიძად ქალბატონები არა, რომელიც გარევაჭრობით იყვნენ დაკავებულები, მაგრამ რაღაცნაირად რომ მოწესრიგდა ადგილი რომ მიეჩინათ მათ და რაღაც ქალაქის ქუჩები მეტნაკლებად გასუფთავდა. ეხა ნადირობა რო იყო მათზე მიშას დროს და რეპრესიები და ეგ ცემდნენ და იჭერდნენ, მაგის მომხრე არა ვარ, მაგრამ საბოლოო ჯამში მე მგონი რაღაც კარგი შედეგი მივიღეთ. რაღაცას ქართული ცხოვრებაც ყოფაც უნდა გასუფთავდეს რა ესეთი ვირიშვილობებისგან ამ სოციოლოგიური კვლევის სააგენტოებისგან ამ ვითომ ექსპერტებისგან აი ამ რაღაცა ნაცენჯეოებისგან გიჟური ტელევიზიებისგან კიდე რაღაც შავარდე ხო ნახავ კარჩე ყველაზე ეს ვიდეო ალბათ გეკნებათ ნანახი მაგრამ აღურებს კიდე ერთხელ რომ ვაჩვენოთ აი ყველაზე ასევე ეს რა ქვია თვალსაჩი კარგი ილუსტრაცია და აი კარგი აი ეს არის მაგის ბოლო რა ხო ხა გავუშვებ აი როგორ ჩამოვა მიშა გავუშვებ ხელ სააკაშვილი ამ რეფერენდუმის წინ ასარ ჩამოვა საქართველოში ფიზიკურად ვიქნები თქვენთან ერთად რალისკის ფასადაც არ უნდა იყოს ეს ჩემი სიცოცხლისთვის თუ ჩემი თავისთვის 80 წლის მიშა მე აუცილებლად ვიქნები ამ პროცესის არა 90 მონაწილე 85 დამსწრე და თქვენთან ერთად ჩვენი გარდაუვალი გამარჯვების აქტიური შემოქმედი. ზაო. კი, მართლა ეგ არის. აი მართლა ეგ. ხო, ნუ აი მაგალითად ეს კომიკური პიროვნება რა. ძალიან მაგარი ვიდეოა, ხო? ეხა ხო ვიცი დასაც გეკბავს, რომ თაკო ჩარპიანი აკეთებს განცხადებას, მე მგონი ძალიან ქვაქვაზე რო არ დატოვებს ისეც. თაკო ჩარპიანი რა განცხადებას გააკეთებს? ძრწი მეც. ხო, აი ესეთი კომიკური ფიგურები როგორც არიან აი ეს ვითომ პოზიციონერები სინამდვილეში შემთხვევით მოხვედრილი ხალხი, ხო? მიშას პასაჟირები, აი თაკო ჩარკვიანი, რომელიც პრიკუპში სტრატეგია აღმოჩენებას ერგო, ხო? იმან ამდენი ფული დახარჯა. სხვათა შორის ის მესამე ძალის შედეგი ძალიან სუსტი იქნება, იმიტომ რომ კანიბალიზაციას ახდენს მიშა ამ ხმების რა. რა მესამე ძალა არის მესამე ძალა? მესამე ძალას აქ ერთი მარტივი განმარტება, ჯერს ერთი ეგ არის ტყუილი და ბლეფი და პოპულიზმი. ხო. ზოგადად, ანუ რაღაცა ისეთი ტელეოლოგიაა, რომ აი იქ იქნება ხსნა, არაფერი რეალური მესამე ძალა. ზოგადად არც დასავლურ ქვეყნებში არ არსებობს და ეს არის ჩვეულებრივი პოპულისტური აქტია, მაგრამ თუ სადმე რამეს მესამე ძალა ქვია უფრო ალტრაით მოძრაობებს, ანუ ულტრა კონსერვატიულ მოძრაობებს რა, ვინც მედიაში არის დაბლოკილი და ეს უფრო მაგას ეძახია რა მესამე ძალას და ეს როგორ არის მესამე ძალა? მესამე ძალა რომ უნდა იყოს ანტისისტემური, იდეოლოგიურად განსხვავებული, ეს რომ შეერთო მიშასთან განასხვავებ რამეს იდეოლოგიურად? ვაშაძეს არა როცა იყვნენ გაერთიანებაში რამნიშნობა იქ 20 პარტია იქნებოდა თუ ერთი ყველას ერთნაირი იდეოლოგია ჰქონდა ხო ანუ ამიტომ არ არის რა არც ერთი ძალა განსხვავებული მაქედა და არ არსებობს ეს მესამე ძალა ამ ძალის ქრონოლოგია რო სახელდების ქრონოლოგია რო გავიხსენოთ ხო ჯერ იყო სტრატეგია აღმოჩენებელი არა რაღაც თავიდან სხვა მანამდე რაღაც იყო ხო ვაშაძე რაღაცა ვაშაძე ვიღაცეები ხო დაბიდუბები სტრატეგია აღმოჩენებელი და მესამე შალმიშელის ფრაქცია მათი იდეა იყო ეხლა მე მგონი მესამე ძალა აზრია რა მესამე ძალა ვაშაძე ვაშაძე პლუს ვაშაძე ორი ვაშაძე ერთში კი ხო ნუ ბიჭო რაღაცა უნდა მოხდეს ამ მარჩენების მერე მე ველი სიმართლე რომ გითხრათ მე ველი აი ამ სიგიჟის და აი ამ რაღაც პარანოიას და აბსურდის თეატრის დასრულებას რა ну ара ვისაც არ აყავს ხარდაჭერი ის არ უნდა იყოს ხო წარმოდგენილი საერთოდ კი ბატონო მე ამ შემთხვევაში ძალიან მინდოდა მაღალი პროცენტი ბარიერის მაღალი ბარიერი
საარჩევნო ბარიერი. იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში ეს არ არის ცუდი. იმიტომ რომ უკვე როგორ არის 2%-იანი ბარიერის გადალახვას ბევრი ხალხი არ უნდა. რაღაც გარკვეულ თანხას გადაიხდი, აი მაგალითად უპერსპექტივო პარტია ხა ლელო, რომელსაც ორი აბსოლუტურად არაქარიზმატული და ხალხისთვის საძულველი ადამიანი, ნუ ის ბადრიზე არაფერს არ მოყვარ, ხაზარაძე ნეგატიური რეიტინგის მქონე ტიპი, ნუ გადაიხადეს ფული, ეშინიათ რომ დაიჭერენ და მოხდნენ პოლიტიკაში რა, ხო ხდები, ძალიან ბანალურია ყველაფერი. აი ტკივილამდე ბანალური მილიონჯერ ნანახი. 5%-იან ბარიერს ეგენი ვერ გადალახავდნენ. და მე არ მომწონს ეს ბარიერი, როცა არ არის რა, არ მომწონს. და ჩვენ ქვეყანას კიდევ ბევრი ესეთი გაწმენდა უნდა, რომ ერთი რამოდენიმე არჩევნები უნდა იყოს ეს ბარიერი, რომ ბოლოს 3-4 კოპარტია ჩამოყალიბდეს. არა? რა თქმა უნდა. არ თქვი ასე? მე ეხა ნაცებს რაც შეეხება. ნაცების 25% არის უკვე კლინიკა, ხო? თავისთავად. ანუ ეს 25% არ ექნება, მაგრამ რამდენსაც აიღებენ რა. ეს ხალხი არის უკვე ჩამოყალიბებული, ვერაფერი ვერ უშველის მათ, უნდათ ის მოძალადე ხელისუფლება არ ახსოთ რა იყო ადრე, ან პირიქით ევასებათ რაც იყო და აი მათ გარშემო კონსოლიდაცია სხვამ როგორ უნდა გააკეთოს, აი ამას როგორ ვერ ხვდებიან. ჯერ კიდე ამბობენ, რომ აი ერთად ვიყოთ, ერთად გავაკეთოთ, ერთად შევიკრათ, ხო, ნუ რა ერთად ხა მიშას ფულით არიან და ყველაფერი. აი ეგეც უნდა დამთავრდეს, მე მგონი. და რა ვიცი, ოპოზიციაში უნდა დარჩეს რა, რაღაცა გაერთიანებული ძალა უნდა დარჩეს რა, რომელიც რა, ხა ქართულოს ნებას ყველაფერი კარგად და იდეალურად მართავს ქვეყანას, როგორ უნდა ყავდეს ოპოზიცია. მე ხა ეს ოპოზიცია ხა რო ის საწყალი ავსტრალიელი გოგო რო მოკვდა და რო აყვირდნენ და აი კიდე ერთი მაგალითი ქართველების სივილურისო და ეგეთი ოპოზიცია არევასება ხალხს რა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არასწორია. არასწორია, დაიცადე. არა, არაორგანულია. არაორგანულია, ხო, ანუ ოპოზიციას მე ხო ვერ ვასწავლი რა უნდა. მაგალითად მარტივია რა. აი ცუდია საკუთარ დედას როცა კლავ, ხო? მარტივი ხო არ არის და ცივილიზაცია მოიტანა, რომ საკუთარი ოჯახის წევრებიდან უნდა დაიწყო და არ მოკლა და მე არავინ არ უნდა მოკლა. მე გაჩნდა რომ არავინ არ უნდა მოკლა, ხო? აი ეგეთი აქსიომატიკური რაღაცები. აი ქართულ ეკლესიას არ უნდა უწოდო პუტინის სტოვრები. არ უნდა უწოდო რა. თუ გინდა ბევრი ხმის აღება. არა ვარ მართალი? სტოპრო. კინძები. ან უნდა რაღაცნაირად გვერდია უარო ამ საკითხს. ან უნდა პირიქით აქო. ანუ ახლა არ შეიძლება ეხა ეგა რა. თუ ამის კეთების უნდა გაქვს, შენ თუნდა წახვიდე, უნდა რომ უნდა მიხვდე რომ ამ კულტურული სივრცის ნაწილი არ ხარ. ხო, იმიტომ რომ იმდენ ადამიანს არ არის ძალიან ცოტა ადამიანია, ვისაც ეს ევასება. ვისაც ევასება. ხო, აი ტელევიზია რო ავიღოთ. ტელე ეხა შეაჩერეს კიდევ ხო. ატყობ შტურმი შეჩერდა ეკლესიაზე. ნუ, კი. შეჩერდა. მანამდე საშინელი შტურმი იყო. არ უნდა მიადგე მოძღვრებს, ეპისკოპოსებს, სტაძრებში და არ უნდა ჩაუშალო წირვები. არ არის ეს სწორი, არ მოსწონს ეს ქართულ ხალხს. მესამე, არ მოსწონს ის სინაგლე, როცა მართლა ცხვირში ჩრი. მე გამოვიკლი ეგ საკითხი, თქვენ ციცით კარგად, რომ ის ბიჭი, რომელმაც ცოტა უხეშად უთხრა რაღაც ტელევიზიის ჟურნალისტი, ყოფილა ტელევიზიის თანამშრომელი, ხმის რეჟისორი. ანუ თავი ისწივე. საკუთარი თანამშრომელი. საკუთარი თანამშრომელი ხვდება რა, ნაგავი ტელევიზიაც არის, როგორც იქცევიან, როგორც არღვევენ. ყველანაირ ეთიკურ სტანდარტს და როგორც ექსევიან რესპონდენტებს, როგორც ალადობენ მათზე, თვითონვე თავის თანამშრომელი ანალიზებს ამას. კი. არ უნდა მოიყვო, არ უნდა მოიყვო, არ უნდა თქვა, რომ ის ოპერატორი გარდაიცვალა თემისგან, როცა უკვე თელმა თბილისმა, თელმა საქართველოს მიწის, რომ ის ეს ადამიანი რომლის გარდაცვალების გამოწვეულ, გარდაცვალების მიერ გამოწვეულ წუხარებას ვიზიარებ. არ გადაცულა ცემით, ხო? ეგ ვიცით, რატო აღარ აინტერესებს მაგ გამოძიება? ახლა არ არის ახლა ეს. ეგრე არის ხო, მაგაზე უფრო ის არის შაქარაშვილის. შაქარაშვილის თემა. როცა მთელი არ ვიცი ოპოზიციური მედია განსაკუთრებით თავარი არხი ყველაფერს შეობოდა ბოლოს გვარამია წყალში ჩევიდა იქ თეადეიშვილი ერთ-ერთი მთავარი ჟურნალისტი შაქარაშვილის ოჯახს მიმართავდა რომ თქვენ რაც არ უნდა მებრძოლოთ მე მაინც დავადგენ სიმართლესო ანუ თქვენი შვილი გიდიათ ფეხებზეო და ახლობით ეგეთი ვარ იმან რა ქვია გვარამია თქვა რომ ბიძა დასაჭერიაო და კიდე შეიძლება რომელიმე ოჯახის წევრიო ხო ანუ ესეთი დივერსია და ესეთი პრინციპში ფორსირება მინდოდა ამ საკითხის ხო მაგრამ როცა კი ესე იგი დამტკიცდა ყველაფერი გამოაშკარავდა და
ყველაფრის კრისტალიზაცია მოხდა, ყველანი გაქრნენ, იგრევე დღესასრიგიდან მოაშორეს ეს თემა და გადავიდნენ სხვა თემაზე. იყო ეგრე? იყო. ხო, მერე გადავიდნენ ბაჩალიაშვილის საკითხზე, ხო? ბაჩალიაშვილზეც ეგრე იყო ფორმულა, არ ვიცი პირდაპირ ეს რა ქვია, ლაივი ჩართო და მე მგონი წედას განახებდა, ხო? კი, კი, კი. ხო, ყველაზე არაეთიკურად ეს მართლა გადაიღეს мама იმ მომენტში, როცა მას შეატყობინოსო შვილი წედარი იყო. ხო, ну აი ეს არის ლაივში იყო ეს ეპიზოდი, ხო? მაგას ვამბობ რა, ეს არის როგორი ეთიკური, ესე იგი დეფორმირებული მორალი უნდა კონდეს, როგორი ეთიკური დეგრადაცია. მე გონას გარდაცვალების გარშემო შეკრულების თეორიის გაბერვა, რომ დედამისმა მე მანდაც გამოვიდა რაღაცა დამტკიცდა, ეგრევე მოაშორეს ეს თემა, აღარ გვჭირდება. აი ეს ფილმი რო არის Nightcrawler-ი, ხო იცი? ხო, ხო. აი მანდრასაც კადრულობს ეგ ტიპი. ეგ არის ოპოზიციური მედია დღეს, რა. კი. ანუ როგორ უყვარს ნეგატივი და როგორ უყვარს დანაშაული და კრიმინალი, როგორ უყვარს ამის აღწერა. მე 21 საუკუნეში უამრავი საშუალება არსებობს ფეიკის დეკონსტრუქციის, იმიტომ რომ რამდენჯერ ყოფილა რომ ფეიკით მონაწილენი, უნებლიე მონაწილენი. თვითონ წერენ სოციალურ ქსელში რომ მე ეს არა ვარ, მე არ მომყარ ვარ, მე თოცხალი ვარ. ასეთ ფეიკებს კი მიდიოდნენ, ხო? კი, კი. თოცხალ კაცს რა დასაღებდნენ, ხო? ეგეც ხო, მაგრამ კიდე მე რა მაგალითად ვიჯო, აი სუის მახსენდება პანდემ ის რო არის, რა ქვია, პირველი ეგეთი შემთხვევა როცა იყო მაშინ ძველრუსთავიორზე, როდესაც ადამიანი გარდაიცვალა, როდადეს ტიპი და ოჯახს როგული გაუსკდა და ის რო სავარჯიშოდიყო და ვერ პასუხობდა და თელმა ოჯახმა რო ფიქრო მართლა მოკვდაო და შემდეგ ამ ადამიანმა თქვა რომ თქვენ ხო არ გაგიჟდეთ ცოცხალი ვარო, ეგ მან მაგის ერთ-ერთი სიმპტომი რა არის, რომ იმდენად დიდი უნება არის და იმდენად სწრაფად უნდათ ეს ყველაფერი რომ საჯარო გახადონ. ვეღარ იტყვენ. ის ფოტო აქ ხო ფაქტის გადამოწმებაზე აღარ არის. ფოტოს გადამოწმებაც კი პრობლემა ხდება მათთვის. იმიტომ რომ დროზე გაუშვათ ეს, აი დროზე ტრაგედია ვიცი, დროზე გაუშვათ. სასტრაფოდ უნდა მივიდეს. ხო, დღეს მაგალითად კახეთში შეიჭრა ბანკში. პირი რომელიც დააკავეს, ნუ ზამბერთან ხასითხოდა და მაგიტომაც მე მგონი სულმაძლია ორობა. 18 მილიონი ლარი. 18 მილიონი კამაზით უნდა წაეღო ეს ფული? თუ გადარიცხვა უნდა და 18 მილიონი ლარი კამაზითაც ფული წასაღები უნდა იყოს ეს. დავითვალეთ სპეციალურ 900 შეკრა 200 ლარიანები. აი. ხო და აი ეს ჩასაფრებული პოზიცია რომ აი ავიალაინერი ავარიულად დაჯდა, ყველა გადარჩა, აი უტყდებათ, გაიგე, აი ყველაფერი კარგად. აი ჩააც ეგ ნეგატივი კარგად იყიდება, შავო. არა, პლუს ნეგატივი ტრაგედია კარგად იყიდება. და ტრაგედია წინასაარჩენო. კაი ამ ამით. ხო, მერტმან უკნას და რაღაცა ცუდად რომ დამჯდარიყო ის თვითნამი, ან რაღაცა ცუდი რამ მომხდარიყო, იყოდნენ რომ აი ავიაცია რა დღეშია, აი სამართალდამცავები. ეგრე არის, მართლა ეგრე. ხო. კიდე მე რას ვამბობ, ხა თითქოს რეტროსპექტივა გავაკეთეთ, ხო? აი ოპოზიციურ მედიის ეს გამოკვეთილი ეთიკური დარღვევები რა იყო და მე გამახსენდა ორც ალბათ ყველაზე გამოკვეთილი ჩემს ეგ იყო რა. გვარამია რომ აანონსებდა პირველი COVID პაციენტის სიკვდილს. გახსოვთ? ხო. ქალბატონის რომელიც გამოჯამრთელდა. კი. რო გამოვიდა და თქვა. ეს ხო ურმაგად კონტექსტის გათვალისწინებით კიდე პრობლემა. მთელი მსოფლიო, არა ვიცი, მთელი მსოფლიო შიშის არსებდა ეს ვირუსი. ჩვენ არაფერი ამ ვირუსის შესახებ არ ვიცოდით. ჩავიკეტეთ. კომენდანტის საათი როდის იყო, გახსოვთ, ბოლოს საქართველოსში, ხო, არ ვიცი, რაღაცა განსაკუთრებული ხდებოდა, შეშინებული იყო ხალხი და ეს გამოდის და აი ხვალო ის ქალი მოკვდება ეგო. ეხა შვიდმაგის სტანდარტი. თხოთ გაუშვათ ნიკამელიას. და გადარჩა ის ქალი. გაუშვით. ნიკამელია მე მიშას ადგილად, მის ადგილზე, მიშას ადგილად აუცილებლად ჩამოვიდოდი, ოღონდ ეს უნდა იყოს, მაგრამ ეს უნდა იყოს ზედმიწევნით მშვიდობიანი აქტი. მიშას ჩამოსვლა უკვე აღარ არის მშვიდობიანი აქტი. ანუ უყურე როგორ არის ზადნის ადგილს ტიპი. ხედავ, ნებისმიერ შემთხვევაში უნდა ჩამოვიდესო, ხალხის ზვირთი უნდა შეეგებოსო და შემდეგ ერთად უნდა დავასრულოთო, კი არა, მაგრამ რაც მიშას უნდა. უკვე ზადნია რა, მაგრამ ამას ამისთვის უფლება არ აქვს, იმიტომ რომ კაცურად და მშვიდობიანად ჩამჯდარიყო ციხეში. რო გამოიკეტა ალამუთელებთან ერთად. რატო ხო გაყვა? ბოლოს გაყვა, რა სხვა გზა არ ქონდა. არა, რატო შეიძლება? ანუ ეს რას ნიშნავს, იცი რომ ამის ჩამოსვლა თავის ვერ გაბედა, შალო. თავის ამის პარტიაშივე, სადაც ეს გენერალური მდივანი. ვერ გაბედა, შალო. გენერალური მდივანი სადაც არის. არ არის ეგ საკითხი ეგრე მარტივად რა. იქ არის პარტია გაყოფილი, არის ხალხი, ვინც მიშას ფანები არიან, მიშაზე გიждდებიან. არის ეს ხალხი, ახალი სახეები, რომლებსაც მაინდამაინც არც უნდა ჩამოსვლა, ხო? კი, ნაციონალურ მოძრაობაში არის სერიოზული დაპირისპირება. ბნელი სახეები
თითქოს ბნელ სახეებს თითქოს ანაცვლებს ახალი ვანაბი cool სახეები, რომლებიც cool როგორ არიან, როცა ნაცები არიან. ხო, შეიძლება ეგრცელობა ხო იყო პირველი ეს ნეონაცების მელიას განახლებულობას მეგრე ეცახი. ნეონაცების პირველი სარეკლამო გოლი რო გამოვიდა, იყო ჩემთვის ყველაზე სახასიათო მედგიდის ქალსუმა უსწრება ბოდიშ ჯაფარიძეს სოფო. კი. მედგიდის ქალბატონი თუ ეგავიც ნაცებში არის, ნაცებში საკრებულოში მეორე ნომრა თუ რაღაც ეგრე ყავთ ჩასმული. ეგ ქალბატონი საუბრობ, იქ ხო ყველა საუბრობდა ზახარლი ნაცების განახლების მომხრეები მელიასთან ერთად. რო რატომში გავერთიანდით ჩვენ? რატომ შევიკრიბეთ და რატო გვიდა რო ხმა მოგცეთ და ეს ქალბატონი ამბობდა რომ მე დღეს ნაცი იმიტო გავხდიო და ამათან ერთად იმიტო ვარ და იმიტო მინდა რომ არჩევნებში გამარჯვება მოვიპოვო რომ უკეთესი მომავლის და პროგრესისთვის ვიბრძვი. ან ნაციონალურ მოძრაობაში როდესაც მიდიხარ შენ უკვე პროგრესის აქტზე ამბობ უარს შენ ნებისმიერ ტიპის განვითარებაზე, ნებისმიერ ტიპის განახლებაზე, ნებისმიერ ტიპის უკეთეს მომავლის დაგეგმარებაზე ამბობ უარს, იმიტომ რომ ეს არის ისეთი პარტია, რომელსაც არც ერთი ზემოჩამოთვლილი სიტყვებიდან წინ გადადგმული ნაბიჯი ისე არ გაუკეთებია, რომ ამას უდიდესი ტრამვა, უდიდესი ზიანი, უდიდესი უკუსლა არ მოყოლოდა, რასაკვირველია, არ მოყოლოდა საზოგადოების. ამიტომ ეგ განახლება ძალიან ყურის მოთრეული ამბავი არის. სტოპ რო ხარ ვიდი ვიყო. არასოდეს არაფრით არ მოხდება. ვახტანგ გომელაურმა რომელმაც ეს ოპერაცია კარგად ჩაატარა და რამდენად შეკება ეკუთვნის და თამარა შეგოლეშვილი წერს, რომ ბრავო ვახტანგ გომელაურს ამ სიტყვების შეზღუდვად დაწესდას ნე და რამდენს რა ეუფლება. ნე და ადამიანს რა ეუფლება ირონია. ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ არ უნდა თამათ არაფერი რა. რომ შიდობიანი იყოს. ანუ თითქოს და იცი რა, რამ იყოს იცი ყოველთვის, აი იქნებ თქვენ ამიხსნათ რა. ნაციონალური მოძრაობა იყო. და თვითონ თამარა არ ამბობდა ხოლმე ბრავო ანასო. როგორ არა გას. მე რა მაინტერესებს ცირო. უყურე ნაციონალური მოძრაობა იყო ერთი დიდი ბანდ ფორმირება, რომელსაც თითოეულ წევრს ჰქონდა თავისი ფუნქცია. ბოკერი აправებდა, ვიღაცა კლავდა, ვიღაცა იჭერდა, ვიღაცა პიარს აკეთებდა, ვიღაცა რაღაცა აკეთებდა. ბოკერი აправებდა როგორც ტელევიზიაში ესე საერთჯორისო. კი ბატონო. საზოგადოებასთან იყუებოდა. კი ბატონო. დახვეწილი. ხო უყურეთ. და მაშინ ყველა იყო ერთიანი და არანაირში და ესეთიში და განხეთქილებები, ანუ ერთიში და განხეთქილება იყო, რომ ვანო და ახალაიები ერთმანეთს უპირისპირდებოდნენ. ეგ გამოჟონა მაგან ვიცოდით, მაგრამ დანარჯენი ოქრუაშვილი ხო, ნუ ბოლო მომენტს ვამბობ, ბოლო ჯამს. ხოდა ეხა რომ ეს ტიპები, რომლებიც ემიჯნებენ, აი ბოკერი ემიჯნება მიშას, მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდგება ხოლმე, აი ეხლაც ესენი ხო კოორდინაციაში არიან. ესენი ხო ერთად არიან. ანუ რაღაც წვილმან ესთეტიურ რაღაცეებში ხო? ისეთ თქმა გინდა რომ ესენი ერთნი არიან. ხო და თვითონ როგორ არა, ანუ საღიაზრი ხო აქვთ. ძალიან უნდათ თითქოს და ერთმა დააჯერონ ამორჩეული რომ მიშა არ არის ეს. ოკერია იქნება თუ ვინმე სხვა. მაგრამ როცა კრიტიკული სიტუაცია დგება, ან როცა ეხლა ერთად არიან, ამით ეხა ხო როგორ უნდა დააჯერონ? აბარა და მე კიდე სხვა რამეს ვიტყოდი რა. ეხა რა მნიშვნელობა რომც გაიყონ? ეხა რა მნიშვნელობა? ეხლა აღარ ალბათ ხო, მაგრამ თავი თავი დანაშაულები აქვთ ერთად ჩადენილი და ეხლა ოპოზიციაში ყოფნის დროს ვის აინტერესებს? კი, დანაშაულები უნდა. ცალცალკე იქნება, აი ის რა ვქო. ესე იგი ეხა უფრო ცუდია გაყოფა. ეხა უფრო ცუდია, ესე იგი ბოკერია მანამდე ვერაფერი შეატყო მის რეჟიმს, ცუდი და ეხა შეატყო ან დარჩი ბოლომდე, ან არ გახვიდე ხო? მე მგონია რომ ბოკერია სამომავლოდ აქვს მხოლოდ ორი არჩევანი. პირველი არის რომ მან აღიაროს რომ ის არის ქართული პოლიტიკის მამრი ნინო ბურჯანაძე, რომელსაც არანაირი მხარდაჭერა აღარა აქვს. ეგრეა. წავიდეს პოლიტიკიდან და რეალურად სადაც არის მისი შექმნას NGO და იქ ოჯახური ბიზნესი მოაწყოს იმ NGO-ში. ან მეორე ვარიანტია რომ უნდა დაბრუნდეს მიშასთან. მეგობრებო, მე მინდა ხვალინდელი მიშასთან ბოდი შეერწამ სამე მაგას დაანოს. მიშასთან დაბრუნების კოეფიციენტები რო ჩამოვწეროთ. არა, არ მიიღეს ის. რატო არ? აი ერთ აღარ აწყობს დაზიანებული ფიგურაა და ის არაკ, რა ქვია, ელექტორალურ ხარდაჭერა აღარ აქვს და პოპულარობა აღარ. ელექტორალური ფიგურა. გიგი უგულავას რა აქვს ეგრე? ნუ გიგი უგულავა იმას პროტესტ მაინც მოიპარავს ან რაღაცა. გიგი უგულავა უკვე აქტიურად. გიგი უგულავას ფასი იყო რომ ბოკერიას პარტია დაშალა.
გიგი უგულავას ფასი მიშასთვის არის ის რომ დაუშალა ბოკერიას მარტია. არა, იკივლებს მაინც გიგი უგულავა და ხო, კარფს არ გამორიცხავს. მეგობრებო, ხვალ იქნება 8 სიუჟეტიანი განაცემა. წარმოიდგინეთ. ანუ სიუჟეტები იქნება ბომბი. იქნება ნოდარა მელაძის 3 სიუჟეტის 3 მკილება, ერთ ნუ პირველად თქონდა ბოდვით ჩანაწერებზე, როდესაც აი რუსეთში წასვლაზე FSB-ს მარტო ნოდარმელაძეზე გვაქვს 3 მხილება. მარტო რიდან, კი, იმსახურებს რა. მეორე პატარა ანონს გავაკეთებ. ვანო ჩხარტიშვილმაო სიგნალის ფაზეო ერთლარა დაითრია სასტუმ მიწაო, სადაც სასტუმრო საშენებს ბიზნეს იმაშვილის არის მეორე სასტუმრო როგორც გაირკვეოდა. უბრალოდ ერთ ფაქტს გეტყვით რა. ვანო ჩხარტიშვილმა 2007-ში $1,000,000 გადაიხადა მაგ სასტუმროში, რომელიც მე მიშამ. ძალიან დიდი, 2007 გადაიხადა დოლარი, რა თქმა უნდა. 1,650,000 ლარი. მე მგონი $1,000,000-ზე მეტი იყო. ხო და წაართვა მე მიშამ, ხო, ყველაფერი წაართვა გასა. მე უბრალოდ დაიბრუნა რა, ოღონდ საინსტიტუციო ვალდებულებით და ჯარიმაც გადაიხადა. უკვე ქართული ოსნების დროს და. და მიშამ წაართვა. მიშამ წაართვა, დაინახა, რა კაი მიწაო და წაართვა. ეგ ესა. კიდევ ვაფშე დაკარგეს ხო ეს? არა ბიჭო, ის აი გასაღები დაკარგეს. გასაღები არის დაკარგული რა, გასაღები არის. იმიტომ რომ ტევეპირველის მაყურებელი ჩვენ არ გვიყურებს და არა, ტევეპირველის მაყურებელს ზოგადად ტენდენცია აქვს. ანუ ტევეპირველის მაყურებელს აღარ ჭირდება გადამოწმება რა. იცი როგორ, ეგენი თავიანთ ნიშაზე მუშაობენ უკვე რა. მაგას ვამბობ. და ეს ფხილება კარგია იმით რომ ჩვენ ხალხს ვამაგრებთ. უბრალოდ ის ხალხი რომელიც ამას უყურებს და ამის ის ჯერა ხო, ნუ უკვე გასაგებია. აი უყურე ეგ ხალხი არის ადამიანები რომლებიც ეთანხმებიან გვარამეს რომ თავარი არის არა ფაქტები, არამედ ახმები. მაგას ვამბობ. და ახმებსაც ვერ აკეთებენ სამწუხაროდ. ისეთ სიგიჟეებს აკეთებენ რომ ახმებსაც აი ეს ჩანაწერი ფარული. ნუ უყურებენ რა. ხო, ეს ვითომ ბიძინა ივანიშვილის ხმა რაღაცებს რომ ლაპარაკობს რომ 2008-ში თურმე გაქცევა უნდა დავდო. ამა თუ ქონოთ ეს ჩანაწერი. ეთქვათ რა? რას ქვია? კარგი, ნუ ეგ არ შე 8 სიუჟეტი მოგლეთვალთ გადაცემაში. ხო. დიდი თემები. ასევე იქნება სიუჟეტი. აა მე მგონი აჭარიდან გურიაშიც ვიყავით, სადაც უკვე აა ადგილობრივ თვითმართველობის არჩევნებში მონაწილე ქართული ოცნების ლიდერებს გაგაცნობთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იცნობთ ვინ არის, ვის უნდა მისცეთ ხმა. და იქნება სიუჟეტი რატიანი აკეთებს ძალიან მაგარ სიუჟეტს სწორედ აი ამ ბიძინა ივანიშვილის ჩანაწერზე, ვითომ ჩანაწერზე. გახარიაზე იქნება დათა გვასალიას სიუჟეტი. გახარიაზე როგორი ანალიზს ვაკეთებთ, იცი? მოგყვავს, ერთმანეთს ვადარებთ. გახარიას მიმართ წამოსული შეურაცხყოფების კორიანტელი, ნაცების გამოგზავნილი კორიანტელი შეურაცხყოფების და გრიგალი. ოღონდ ეს სანამ თავრობის ხელმძღვანელი იყო და გადადგომის შემდეგ და ოპოზიციაში მოსვლის შემდეგ სრული კეთილგანწყობა. აი ეს ორი მართლაც რა ნათლად ჩანს რა. ჰა? შვენიერი პრიზმაა თქო ეგრე. ხო, აი ნათლად ჩანს რომ ტიპები რას არ უძა ერთი და იგივე ადამიანები აგინებდნენ, კი არა, ნუ არ ვიცი ახლა უშუალო სიტყვებით ლაზღავდნენ. ეხლა მინიმუმ თავს იკავებენ. ის თვალთხარია ახლა მეტია. კი, თავს იკავებენ. მაგრამ შეიძლება აქებენ ეს. მიშა არის ამის კლასიკური მაგალითი, რომ მას თქვა რომ გახარია გაცილებით კარგად გამოიყურება ვიდრე კალაძე. ასე რომ ეს იქნება მეგობრებო. ვიდრე ღარიბაშვილი. ხვალ თქვენ პარასკევს შაბათ-კვირა არ იქნებით პოსTV-ში? ორ შაბათს უკვე დაგვიბრუნდებით. მაგრამ მე გისურვებთ კარგ პარასკევს და კარგი ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ორ შაბათს გეუბნებით თქვენ ხარდაჭერას და ეს არის კიდევ ერთხელ ქუჩაში ჩვენთვის დიდი როცა გწნობენ და კარგ სალამს გეუბნებიან. მხოლოდ კარგ სალამს გეუბნებიან და ძალიან ეს ხო არის ძალიან მიხარია და ძალიან ცუდი. არა თუ ცუდი, საპასუხისგებლო არის. კი ბატონო, ძალიან კარგი. მადლობა. ნახვამდის. მადლობა დიდი.